მე ვიცი რომ ამაზე იყო საუბრები, განიხილებოდა ვარიანტი, მაგრამ ასე გადაწყვეტილად ბოლოს გავიგე რომ თუმცა ჟურნალისტებისთვის უკრავს ხალხთან თამაშზე. ისე ჯობდა ჩემთვის ეთქვა და მე ალბათ მე ეთქვა ჟურნალისტებისთვის. ეთქვა რომ ძალიან ავტონომიული ვარ, ამით არ ვარ. მე ვთვლი რომ არ მუშაობდი ცუდად და საკმაოდ კომპეტენტურიც ვარ ის სფეროში, ასე ვთქვი და ნათელების და ამავე ინფორმაციით მრჩეულის სტატუსს თავაზობდნენ თანამდებობას ბატონ დავით. ეს ახლა მოდი შეიძლება დაცინვას გავსახარ. ამ მრჩეველი ის მრჩეველი ეს შანსი არა დავთანხმდე.